გაიმარჯობათ ბავშვებო, დღეს ელისასთან ერთად ჩემთან არის ოპელი და ნასტას მანქანაში რჩება სული? აბა რა, ეკრობაში. აბა შევიდეთ. მაგენში ჯდება. ტოკა მოკაში, რადგან არ გვაქვს. ვამლი რა. დედო. ერთი რომ მოწეო, მაგრა ასე თითზე. ასე ქენი. შუბერე კვამლით ასე თითზე ახლოს და ნახავ გაყვითლდება აი აქ. კი. ყვითლდება. გამარჯვებაში. კაი. აბა მაგ რო ყვითლდება სამი შენი. ინტერნეტი შენ ჩემი დედო. ვერ ჩაგილეცავ, ჩემი ინტერნეტი არ მაქვს. აია. ჩემი ინტერნეტი არ მაქვს. აია, ჩემო დაია. რა თქმა უნდა, ჩემთან გათოვლდა და ეს არის ფარი. ბრავო! მალე ჩამოხვედი და თან კარი კოხტად. იგრია. აა? კაი. მე დავნახე წეღვან სოფელში. კატა აღარ იღებს. კარინა. ბატონო. ასლანე კონცელიძის ბიჭი ხვიჩა გევიდა გუშინ ღამე სახლიდან. რაღაცა მე გვარი ცოტა უხეში ალბათ აღებული ქონდა და დღემდე ეძებენ ახლა და ვერ იპოვენ. ის არა რა. მაგენი არასდროს ხურებით ხურობენ, კაი ბიჭობენ. რა თქმა უნდა. არა, არა, ამა მერე ბიჭი არ იყო არ კაი. მაგას სხვა გულის პრობლემებია. აი ახლა აი არ შეიძლება შენ საკაობენ. შიო დანარჩენი გათოვლილი. ვაიმე. კაი. და ეს იყოს part 2. ალექსა არა, დედას part უჯერებ? ჰა? არა. მშვიდობიანად უბრუნო. კაი, ეს არის part 2. გადაიდ პაწარი გარეთ და გადმოვიდ ბარემ ეს არის გამოეფი. part 1 ბავშვებო. კაი, მოვიყვან ახლა ბავშვს. გადაიწყო მამი. ჩემი, აი ჩემ გაკეთებული. ეს მე თილას 6 საათზე ოცნებასთან ავარია მოხდა და ვინ დაიღუპა ხომ არ იცითო. რა ბლაყური შეკითხვა არის. ვინ რცხალა დაიღუპა რა ფეისბუქზე და მეკითხო სახელი არ მოკვდაო. ამავე აი ხელვაჩაულებით ლაგებენ. ე, მას ვიტყვამ, თან გედევი და თან არა, კი, კი, დათია. მოდი და დამღალეთ. კარგი ვაიმე. ლაბუბოს რომ მღეროდით. ლაბუბუ ლაბუ ლაბუ. აუ, ახლა ჩვენ ვხნე. მე დავწვავი ზემოთ. არა, მე. არ შეგეხება. არა, მე. აი ხო, ჩვენ ხო საუკეთესო დაიკოვები ვართ, არ ვიჩხუბოთ. ხოლო. კაი, კარგი ხო არ ვიჩხუბოთ. მაშინ მე დავწვევი ზემოთ. კარგი ხო. რადგან მე მალე ჩამოვალ. და ვიღებ. ხვალ მე. დრენაჟი აქვს თან ისეთი და კაი, მაშინ ხვალ მე, ხვალ დღეს შენ, ხვალ მე. აქედან გაწყობთ გზის გაგრძელება? შეგიყვანთ. არ მინდა იქ თამდე იმ ჩიხებში ნუ მატარებ, მაინც არ შემოდიხარ და გაბრაზებული ვარ რა. მომისმინე? აი. ხო. მე ალფა ვარ. შენ რა ქენი იცი? რა იება, ცივი წყალი. ჩემი ეს ალფა. ალფაბა იქნება ჩემი და იგე თუ მასე გლინდა ეს კლენ და მე. კაი დაწექი დაო. არა, არა. კაი დავიძინოთ აქედან აიყვანე. დავიძინოთ. ტანი მოიცა დავაღამოთ. მოიცა ვითომ აღამდება. კაი დაღამდა მალე. დედა მამა დაღამდა. კაი ხო. გასაჩერებელია ავტობუსი. კაი მე ამ კაპ დავწვევ. კაი ხო. და გადადი იქეთ ამ მხარეს და ილაპარაკე. გოგო დაწექი. პროსტო ეს ქართული ეს რაღაცა უნდა შეიცვალოს რა. და არ მოწონა მთავრობა ბიჭო რომ გაჯარიმე. კაი ჩვენ დავწვევ. გაჯარიმებენ შვილო ამფერ ადგილას ხომ სახით უკვე აგიღებენ. გაორმაგეს ჯარიმა და მაინც არ შვეს. სახით უკვე აი, აგიღებენ. ე გაორმაგებას აზრი არ აქვს, ჯარიმა უნდა მისცენ, დააჯარიმონ უნდა. პრობლემა იქ უნდა დააჯარიმონ. გაჩერებაზე რომ დაწერილია მოწევა არ შეიძლება უნდა 12 კაცი ჯარიმოს. 5 საათის შემდეგ. ნელა მოხდეს ხო აბუნტება ხალხი. იბუნტებიან, გიგე წყენადი. ალფაბამ გაიღვიძა ვითომ და თორია გამიღვიძე. და ხდება და ხდება და ხდება. ვითომ იგი იქნა. პოლიციელი რატომ აღარ არის პოლიციელის დრო. მე იცი როდის მისკებ. მომეც. ეწოც. ეწოც. ვერა. რა ხდებაო? ეს ახლა. რა გითხრათ, მადლობა და რომ რა ხდება? მოიცალოთ რა ხდება? კი, შეგიძლია ჩავძალო. არაფერი. მადლობა დიდი. გათოვდა გოგო, გათოვდა. კარგია, საბა ღმერთი შენკენ. ვაიმე, არ ვიცოდი. მე რაზე გამაღვიძე ვა? ცოტა მე სახლში ვარ, თოვლია. ხო, დადარდიანებულები ვართ. კარგი რა, წამოდი. წამოდი საუზმე ვჭამოთ. ყველაზე დედამ და მამას არ გაუღიძე. ბაჰე და ბაჰო დოდო. აი, დედიკომ მამას არ გავუღიძე. ანუ რატო ჩვენ გავაკეთებთ საჭმელი. დავაი ძმა. წამოდი. ხომ მე. კაი, წამოდი. ჯერ მე ჩავალ, მერე შენ. ერთად ლიფტში. მოიცა. მოდივარ. კაი. ჩავიდეთ პირველ სართულზე. მამას და დედას საუზმე მოვემზადოთ. ხო? კარგი, დაო. მამიკოს და დედას მოვმზადოთ საუზმე. თქვენ მალე გავიხვეწებთ. ხალხს ფული გამეელია და რა იყო ეს? დღეს ერთი 40 გაიკითხა სოციალური ხომ არ ირიცხავ. წამოდი. სოც გვერდზე. დავხუდოთ. ვითომ ეს იყო მაგარი მზარეული. 19-ში ღამე თორ რომ დაღამდება შენ 12 ხარ საათის სულ მერე მაგარი მზარეული. შენ გააკეთე, მიხვდე. აი სოციალური. ორი დღეა აქ გვაქვს აგე, გოგო. 20 დილას იქნება ანგარიშზე. აქ არ გვაქვს, მაგრამ აგრე რატო იმაზე ნერვიულებენ რომ გამოგიხსნიანო? არა, კარინა, ეს უდი მე წავალ წელის ვიყიდით. თითქმის ჩათვალე რომ გადაათვლე. კარგი ხო. ამენაირად, გეიგე? ე მომიხსნიან ახლა 200 ლარს. კარგი, გამარჯობათ. კაი, ეს ცელოფანს ავიღებთ. მოიცა ფულს ავიღებ. მომეცით ეს ჩემი საფულე. კაი, გამოდი. ეხლა 6 წლიანებია აღწერვები, აი როგორ არის იცი გრაფიკში რო ჩაგდებენ? ხო ჩაგსვამენ რა. ამდენი. ეს ხელშეკრულება ერთგვარ იმის იქეთ რას იშოვი, რას არ იშოვი ეხლა. ხო მე მგონი აღარ აღცემენ ყურადღებას იმ 6 წელი. ანუ 4 წელი. ხო რამდენ წლიანები? ნახე რამდენი ოთხი წელი, ხო? ოთხია, მაგრამ თქვენ რო ის აქ ვაიმე, რუთი რო დაიბადა იმის მერე აქ წერეს? ოთხი წელი ახლა გავა. აცადე. ოთხი წელი კიდევ ერთი ფული. 7-8 თვეში. ვაიმე დამემალა ფული. ხა მათეზე ესე იგი, ანუ რა მაინც ზაზას რომ იგიქნა მოგეხსნა, ანუ არ მოსულან ხო? არა. 10 არა, უბრალოდ. მალხაზ გავიდა ქვეყნიდან 50 ლარი მოხსნეს. აი. ახლა რა იცი, 50 ლარის გამოვა. რატო შეიძლება არ მოგიხსნან საერთოდო? ხო და აღარ დავამატეთ მალხაზი. ხო სადმე ვიმუშავებ რამეო არ გამოჩდებაო. მირიცხავენო ჩემ ბარაცემას კარინა 38 თვე მაქვს. მე ისა რა ქვია. გამოყენებული. მთლად. წვენით. 38 თვე. ზეძე გვაქვს. ანუ 10 თვეა, ხო? ზე არ გვაქვს. გვაქვს. 4 წლიანზე თუა საკითხი. აჰა. ოთხი არა, ექვსი წელია მე არ გვაქვს. უკვე. ანუ არ იცი არ გვაქვს დაახლოებით 4 მინიმუმია. მაგრამ ოთხი ყველა ოთხ წელში იმაშვებენ. აბა აბა ახლა გვერდში გვაქვს. ხალხმაო არ ამიჯანყდესო და არ იმაშობაო. მოიცა მოიცა. ანუ სანამ ოცნებაში ხალხს არ შეასახლებს. არ გვაქვს სამწუხაროა. ასე ვარაუდით ასე აი, ამბობენ მაგრამ ჩვევაჩაურში. მერე ვიყიდი. ოცნების მაცხოვრებლებს არ შეასახლებს, ხალხს არ დააკმაყოფილებს. გამაღებული მაქვს. იგენ ისე შინიან და იგენ მაგრამ ბუნტზე არ წამოვდნენ. აგერ ღია. ანუ ბინებში შეიყვანენ, მაგრამ სოციალურები არ მოუხსნეს მაგენს. ყველს ავიღებ. ხო, თუ ანუ 50%-იც არ არის. აღარ ჩამეტევა. უყურე სხვა ეკოემიგრანტები ვის მოუხსნეს იცი სოციალური, ვისაც რომ აღმოუჩნდა თვეში 1800 ლარზე, 1500-ზე მეტი შემოსავალი. ანუ ერთი სული 375 თუ 12 ლარი. ხელფასისა, თუ რა იცი. შემოსავალი ხომ, მაგალითად ორი სულიანი ოჯახია და გადაანგარიშე ხუთჯერ 375 და მაგდენი თუ შემოსავალი არის, სამჯერ დაფიქსირდება, მერე. მეოთხეზე მოდიან ამოწმებენ. მოსავალი რითი ფიქსირდება ტელეფონზე ჩა. დარიცხული სახელფასოა თუ რაღაც. სახელფასო თუა კი, მაგრამ შენ ახლა აბა წავედით. ყველი სულ და გვავიწყდა. სახელფასოა ასე ამბობენ ახლა მე ამ სოციალურ ჯგუფში რომ ვარ იგენი ამბობენ და კიდე წავედით. მოიცა, მოიცა, არ გვინდა, არ გვინდა, არ გვინდა, არ გვინდა. დაფიქსირდება მესამეჯერ მოდიან გიმოწმებენო. ყველი ადგალა გეღია. იყენებთ რა. აუ არ გვინდა. იდება უფალ რამეს ვერ იმას და იხელა აი 8 წელია მივლის. აი რაც ნუ სიყვარულია. მე ჩადე მაშინ. ღმერთის კურთხევაში რა. ეკლესიას რო არაფერი არ შეუწყვეტო მით ძაღლი არ არ ქონდეს გაჭირვება და არ მაგრამ მე კატა არ მიყვარს. მე კატა არ მიყვარს. კატა არ მიყვარს. მე რახე თოვლია ეგ ესე? მომიწევდა რაღაც დონით რა. ხედე. გამიჭირდებოდა და ის არ უნდა მე არ გამიჭირდებოდა. კონდრომული ღმერთი ჩემ თვალი არ დაგტოვებს. არ და თუ ერთი კარი ჩაიკეტება. გადავაგდენა კავშირ ძაღლი. ამას ლოიალურად ასე ვთქვათ ველოდებოდა. მე კატებით მოყვარული არ ვარ, ამიტომ ვიყიდი. კი, ნამდვილად. ერთი თუ ჩაიკეტება. ბევრი მაგალითი მქონია მაგ ფერი. ერთი რო დაიკეტა, მეორე გამაგაიხსნა. ის არ უნდა? ერთმადლობა. წავედით. მოიცა, ჯერ არა, ახლა ჯერ არა. საბუთები გვაქვს მრავლშვილიანობის საკეთებელი. მოიცა, საჭმელი. თებერვლიდან დეკემბერი. არ გვინდა, არ გვინდა. კარგი საჭმელს და წავუღებ. მეტრიკები იგენი და გავაკეთო, მივიტანო. გასვლის არ გაგიჭირდეს, ხო? რა ვიაროს ხალხმა რა. მაგე მაგ მიმართა რომ იყვანო, მაგ მაგიზას. ღია იყო. მგონი ჩემი დამოვიდა წავალ ნახავ. ტელეფონი გინდა ელისა? კი. გენქებოდა. მოხვედი, კაია. კაი, მოიცადეთ ბავშვებო. კაი, წამოდაო. კარგი, მოვდივარ. მარტო ხარ? რაღაცა სიურპრიზი წამაგიღე. ხო, სიურპრიზი და სიურპრიზი. ეს ძაღლი სად ხო? აუ, როგორ მიყვარს ლეკო. არ ხო წავიდა სოფელში? არა, არა, მაშინ გასულ. ნიკოლოზ. რა ხდება ძმა? სეპარატ. კარგი. მოდი აგელი ყავს. კარგი. ჩავთე, აუცილებლად. ეს ფული ცოტა პური წამოვიღე. კიდე რაღაცა დევს შეგნით. ჩამოვდაო შეაშინესო, რა გაჩინე მე. აქ რა დევს და? აქ ჩამოვა ისე წავა, რა თუნდა შიში. და ამა არ არის. ნე. ყველს ყველიც წამოვიღე. კაი, ვაშლებიც. ვაშლი. კვერცხიც ძაღლის იგი დაედე, დადე. რომ გითხრა წამოვიღებ მეთქი. კი, აგერო. ძაღლის იცანი ელისა, იცანი ვინ არის? ნიკ. ნიკა იცანი, ხო? აი ეს მეზობელთან ერთი. მოიცა, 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 მოიცა. გითხრა. ძაღლის იგი შენ ითამაშ. ძაღლის ყველაფერი გვჭირდება. შიგეთ ქალო იგი. ყველაფერი წესრიგში. ოპა, ოპა. ოპა. შენ სტუმრები გვყავს. მანია პიზია და შეუძლია ნახო. რა შესაძლოა? რა შესაძლოა. ყველაფერი კარგად იქნება. კარგი დავჯდები მე. ხო, ეს არის ძიბრია და მოიმე გლენ ალფა არა მის რომ მიუყვანო. ადექი. რატომ სტუმრები მოდიან? ვინები? ვინები და დეიდა შვილები? რაო? რაში მაინტერესებს ვინ მოდის და ვინ არა? მოდი, მოდი. რა მაღლა ღმა აქვს? იმდენი ძაღლის კორმი და ეს ხანა გეუცნავ რა პიცები. ახლა ეს შია მგონი ძაღლს. 25 წელიწადში ცხრა ხუთის. 25 მობრძანეთ. 7 წელი. აჰა, მე შეგაწყვეტ, ხო? როგორ ბრძანდები? კი. ჰუსეინოვიჩ რა ხარ ჰუსეინოვიჩ? კარგი, ახლა დავბანძახოს. ახალი წელი იყო, ძველი წელი იყო, მეგობა იყო, რაღაც. მე საზამთო მივიყვანო ძაღლი დავბანაჯე. ნახვამდის და ეს იყო სულ.